პაიდაბერ ადონაი ელ მოშე ლემორ. უბძანა უფალმა მოშეს ამნაირად ელაპარაკე შვილებსა ისრაელისას და აიღონ ჩემთვის თერუმან, გამოყონ ჩემთვის გამონაყოფი ცედაკა, ვეიქხული თერუმან. ივრითულად, გრამატიკულად მეტი სიმშვენე ექნებოდა, როდა წერილიყო ვეიქხუ თერუმა. აიღეთ თერუმა. რას ნიშნავს? ვეიქხული თერუმა. აიღეთ ჩემთვის. გამჭირდება რაიმე რო ჩვენ ავიღოთ მატერიალური და გამჩენისთვის გამოვყოთ. ან ეწერა თორას ვეიქხუ ლიშმი ჩემ სახელისთვის თერუმა. ვეიქხუ ლი ეს ნიშნავს მეტად ამიყვანეთ მე ივრითულად გრამატიკულად. ყველა ვინც კარგად იცის გრამატიკა გაიგებს ხელად რას ვგულისხმობ, იმიტომ ეს შეკითხვა აქ ჟღერს. ყველა კითხულობს მიდრაში, მეფარეში დიდი პატარა არ არის დამწერი და მასწავლელი თორის, რომელიც ამ სიტყვებს არ უცემს გულს. ვეიქხუ ლი რას ნიშნავს ლი? ამიყვანეთ მე. მე ვარ თქვენი თრუმა. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ უნდა ვიცოდეთ. და ეს შეკითხვა მართლა საინტერესო შეკითხვაა. მიშკანის მშენებლობა და დავუკვირდით თორას. ქრონიკა როგორც არის აქ მოცემული თორაში. სედერი, წყობა პარაშის. მათან თორა, თორის მიღება, 10 ცნება. მერე არის მოყოლილი მიშპატიმის პარაშა, კანონი, წესი, კაცმა კაცთან რამე თუ დააშავა, როგორ უნდა მოიქცეს. რა არის გამოსავალი? მონანიება, გადახდა, თეშუბა, ეს ყველაფერი კანონები არის მიშპატიმში. მერე მოდის დავალება მიშპატიმის შემდეგ. გამჩენი მწანებს გამოყევით თანხა ყველამ თითო ოჯახმა, თითო პერსონამ ადამიანმა, სულ ყველამ დადევით თქვენი შეწირულობა იმისთვის, რომ ამიშენეთ მე მიშკანი, მიკდაში. კი მაგრამ დაადგინა. ყირუბინის დასაწყისში მეოთხე ფურცელზე წერა გებარა. ზოგ ადგილზე წერია მიკდაშიო, ზოგზე წერია მიშკანიო. მიკდაში და მიშკანი ერთ და იგივე არის. ჯონათა. დინე ხალა ერთ და იგივე ალახა, დინი ყველაფერი ერთ და იგივეა. ესე იგი მიშკანის მშენებლობა ჩვენ გაგებით. ჩვენ რო ვიგებთ. მერე შემდეგში რო ვკითხულობთ სეფერ თორაში ესე ჩანს. რომ ისრაელმა შეცოდა გამჩენთან, აკეთენ ხბოს მსგავს ეთაყვანებოდნენ ყეგელს და შეაძახეს მას, შენ ახარ ღმერთი ჩვენი, გამომყვანი ჩვენი ეგვიპტესაგან. მუშე რაბენუ ჩამოდის მე-40 დღეზე სინაის მთიდან 10 ცნება ხელში უკავია მოშეს. და რო ჩამოდის დაბლა სინაის მთის ბოლოში გადაანტვრია მოშემ, ხელიდან გააგდო ვაიშაბერ წერია. არ გაუვარდა ხელიდან, გადაანტვრია მოშე თვითონ. არ არის ეს ხალხი ღირსი, რომ ჩამოვიტანო მეო. ან მოშე დასუსტდა და ბრძანებს. მოშეს ძალა რა იყო? ისრაელიდან ერიდან სულიერი ძალა იყო, მატერიალურ ძალას აძლევდა. და როცა სულიერად ერი იყო, მრევლი, შემცდარი, დასუსტებული, კერპებს მომსახურე და გამჩენზე ხაზი გადაუსვე 40 დღეში. გამჩენი გემეგეცხადა ბიჭო, გეუბნება, გელაპარაკება მაღლიდან. აი ყველაფერი თვალით ნახე. და უცბად სატანი დატრიალდა. და ამხელა უბედურობა მოხდა. ამ ამბავს რა მოყვა? გადატეხვა ლუხოტის, 10 ცნებების, რომელიც უფლის ხელით დაწერილი იყო. და დაანტვრია მოშემ ეს. ამას რა მოყვა შემდეგში? დავალება თორაში. ამიშენეთ მიშკანი, რომ თქვენთან ვისაგმურო. მე ვიყო თქვენთან შვილებო და იქ შკაფში. შევინახავ მეორე ცნებებს, რომელსაც დავწერა ხელახლად, დაიწერა მეორეჯერ. ადის მოშე, ლოცვები გამართა, გარჩევა ისრაელსა პატია, ჩამოიტანა მეორე ლუხოთი, შევინახეთ შკაფში, როგორც რომ გამჩნელმა დაავალა მოშეს და აშენებული არის მიშკანი. კარგი, ეს ყველაფერი ცნობილია. მაშა სადა მე თუ მიშკანის მშენებლობა ცოდის გამომოდის, ჯერ ცოდვა არ გაუკეთებია ჩვენ მამას. და რატო არის პარაშა თრუმა დაწერილი აქ? ჯერ უნდა დაეწერა თორას. რა მოხდა თორის მიღების შემდეგ, მიშპატიმის ჩაბარების შემდეგ, მთელი თორის ჩაბარების შემდეგ ამ 40 დღეში შეცოდა საისრაელომ დაეწერათ პარაშატ ისა. მერე დაეწერათ დავალება თერუმა, ააშენეთ, აიღეთ შეწირულობა ხალხისგან, დიდიდან პატარადან ქოლი შოშენიდებენ იყო, როგორც თქვენი გული სუნდა, გსურთ, გაიმეტეს თქვენი გული, გამოიტანეთ გამჩნელისთვის და დაეწერათ ეს. კაროჩე, მოკლედ, შეკითხვა არის მაგარი. შეკითხვის შინაარსი. რომ ისრაელ არ შეედინა ეს ცოდო, აშენდებოდა მიშკანი. აი ეს არის შეკითხვა. პასუხია კი. ამიტომ დავუკვირდით კი, თუმცა როცა რომ შეცოდნენ მაგ ცოდვასთან დაკავშირებით მეტად დამწიფდა და გამაგრდა მიზეზი, რისთვის ჭირდებოდათ ამის მშენებლობა. მაგრამ უმაგისოთაც უნდა აშენებულიყო. და კარგად. ცოტათი გავაფიუშებ, რომ ვიცოდეთ. ვკითხულობთ პარაშას და გავიგოთ, ჩავწვდეთ ნამდვილ შინაარსში. შინაარსი არის ასე. გამჩნელმა როცა გააჩინა მსოფლიო, დანატრდა ის, რო ქონოდა მას თავის სასახლე დაბლაურებში. გამჩენს თავის მაღლაურებში ყველაფერი მოწყობილი ქონდა. დანატრდა უფალი, ანგელოზები გაჩენილი მყავს, მემსახურებიან მაღლა, დაბლავად შენ ადამიანებს, რომლებიც ერთი ეტაპით მეტი მაგრები არიან ანგელოზებზე. როდესაც შეკითხვა ადამიანმა თუ ანგელოზმა ვინა ჯობა ვის, ვინ არის მეტი წინ, ადამიანი წინ. ყველა მიცოდეთ. თუმცა შორ რაში მინდა წასვლ, შორ. ესე ითროს მაპტირის სიტყვები უნდა იყოს, ითროს მაპტირის. ხო არ იქანა ეშაყიას წინასწარმეტყველობა. ეშაყია როცა ეშაყიას ესმის გამჩენის ხმები, გამჩენი რო იძახის მაღლიდან. ვერ არის იქ მოყვანილი. დავინახე შინა წელიწადსა გადათვალებასა ყუზიასა და დავინახე მე იგი უფალი ღმერთი დამჯდარი ზედა ტახტსა მაღალსა და მომაღლებულსა და კალთები მისი იყვნენ ავსებდნენ სარაიასა მისა. სერაფიმ ყომედი მიმაყალლო წველები იყვნენ ანგელოზები იდგნენ იმის მაღლად ზემოთ ტახტსაო ექვსი ფრთები გააჩნდა თითო ერთსაო ორითა ფარავდნენ პირებს სამათსა ორითა ბურავდნენ ფეხებს სამათსა და ორითა კი მიფრინავდნენ და დაუძახენ ერთმანეთსა და ეგრეთ ამბობდნენ კადოშ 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 ხასი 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 ბრძანდება უფალი ცებაოთი აი სოთელი ქვეყანა სიპატიოსნით მისითაო. რა არის სამჯერ ხასი? რატო ოთხჯერ არ ამბობდნენ? რატო ორჯერ არ ამბობდნენ? რატო არ იყო საკმარისი ერთხელ? რა არის ეს? დაუძახენ ერთმანეთს, დაუძახენ ანგელოზებმა. ხასი, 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 ბრძანდება უფალი ცებაოთი, რა არის სამჯერ მას. აქ ყველამ უნდა ვიცოდეთ ერთი რაღაცა. არსებობს ოთხი ყოლამოთები. და ამაზე აგებული მთელი კაბალის სეკრეტები. არსებობს ოლამ ასია, ოლამ იაცირა, ოლამ ბერია, ოლამ აცილութ. აცილუთია ყველაზე მაღალი. აცილութ, სადაც რომ ბრძანდება მელეხ მალხე ამელახიმ, აკადოშ ბარუხ ჰუ. და აცილუთში, სადაც მელეხი ბრძანდება მეფე, ყოლმის ბატონი, იქ არის მისი ქისე აქაბოდი, მის დაბლა. ესე იგი, ყოლამ ბერია, სადაც რომ მთავრდება, იწყება ყოლამ აცილութ, იქ არის ქისე აქაბოდი. და აკადოშ ბარუხ ჰუ ბრძანდება ზემოთ. მაღლა. ანგელოზებ ყოლამ აცილუთში არაფერი უფლება არ აქვენ რომ შევიდნენ. არის მარტო გარკვეული ანგელოზები, რომელიც ზოარმა დაწერა მათ სახელები, ამათ ქვია მალახე აშარეთ, რომელიც ღმერთს ემსახურებიან იმინა პირდაპირ გამჩენთან, გარკვეულები არიან, რომლებიც შედიან და გამოდიან. ხოლო დანარჩენებ არა აქვთ იქანა არავითარი მისვლა, მიდგომა, ნახვა, სქერა, არაფერი არ შეუძლიათ. ახლა დავუკვირდით კარგად. რომელი ყოლამი არის ყველაზე ახლოს ჩვენთან, ამ ჩვენ მამქმედ მსოფლიოსთან, სამყაროსთან? ყოლამ აყასია? ხო ასე არის? ყოლამ აყასია. ყასია არის გაკეთება, მზადება, მუშაობა, მატერიალური. ამას ქვია ყოლამ აყასია. აქაური ანგელოზები უძახიან კადოშ, ერთმანეთთან უნებიან, კადოში ბრძანდება. და ამათი ნათქვამი მთლიანად ნამღერი თვითონ აქვთ ამ ანგელოზების უფროსებ დაბლიდან უნდა აიტანონ მაღლა ყოლამ იაცირაში და ეუნებიან ჩვენ ჩვენი ვიმღერეთ, თქვენ გააგრძელეთ. აგრძელებს მეორე პარტია, რომელიც არის ყოლამ იაცირა. კადოშ, კადოშ ამბობენ ორჯერ უკვე. მივიღეთ თქვენი პირვანდლების, დავუმატეთ ჩვენი კიდევ ნათქვამი. ავგვირდი? დაამთავრეს ყოლამ იაცირა, აიტანეს ზემოთ ყოლამ ბერია, რომელიც არის მესამე ეტაპი. რა აიტანეს? პირველი ნამღერი, მეორე დამატებული, ორივე აიტანეს ზემოთ და ის მესამე პარტია ანგელოზების, ისინი მღერიან სამივე ერთად. კადოშ, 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 კადოშ ბეყოლამ ყასია, კადოშ ბეყოლამ იაცირა, კადოშ ბეყოლამ ბერია. სამივე ყოლამოთებში ბრძანდები დახასებულიო. მაგრამ არა მარტო მაგ, მე ლოქოლა არ ეცქებოდო. სადაც რომ მწვდებით, სადაც რომ ვერ მწვდებით, ყველგან შენ ბრძანდები ხას და ხას. ანგელოზე სამი სამყაროები კადოშ კადოშ ამბობენ ზედზე დალაგებული. ახლა მეოთხეში ვინ არიან? ნეშამოთები არის ისრაელის. და ვინც გამჩენმა გააჩინა მსოფლიოში. მათი ნეშამა მოდის ქისე აქაბოდიდან დაბლიდან. ერთმანეთს ეკითხებიან ანგელოზები, სამი სამყარო ანგელოზები ვინც არიან. აიე მეკონქებოდო, სად ბრძანდება გამჩენი ღმერთი. არ აქვე უფლება რომ ნახო. ვერც უყურებენ, იმიტომ ორი რაღაცა უშლის ხელს. რა? ვი? პირველი, ქისე აქაბოდი, იმის ზემოთ ვერ იყურები. ქისე აქაბოდმა გადაუღურა გამჩენის ტახტმა, მეორე ყოლამ აცილუთი, სადაც ვერ მიწვდებიან იმ ხელა სიმაღლეზე. მაგრამ ისრაელი, ის ნეშამოთები, ვინც რომ იქ იმყოფებიან ადგილზე და იქიდან არიან მოჭრილი, მოთლილი ნეშამოთები, ნეშამა ყველაფერ უყურებს. ესე ვინ არის მეტი? ადამიანი თუ ანგელოზი? ადამიანი. ის იმაზე რა წერია? სერაფიმ ომდიმ დამდგარი არის და დამდგარი. რამჩენი ეკითხება მაღლაურ სამყაროს, თქვენ რო გესმით ჩემი ხმაო, თქვენ რო მოისმინეთ ჩემი ლაპარაკებიო, დაუგვირდი. ამ ხასი ბზანდება გამჩენიო, გამჩენი ხო პასუხობს მაგათ. ხლა ვაიან უღვა მოდასიპი, ყველაფერი აკანკალდა. დამბლაურებიც აკანკალდნენ. იეშაღი ამას უყურებს წინასწარმეტყველობით. დამბლაური მიგდაში ტაძარიც ყველაფერი ინძრება, როცა მაღლაურები შეუერთდა დამბლაურებ ერთად. კრინკადი შინბენენაშა ანგელოზები ხასები და ადამიანის შვილები ერთად რომ მღერიან. მაშინ სახლიც აინცო გამჩენის კვამლით. ვაომარ დაიძახა იეშაყია ამას რო ხედავს. ოილი ქილიდმეთი ვაი ჩემთვის, რადგანაც რომ დევე მსგავსე მე მეგონა რაღაცას მაინც ვემსგავსებოდით. სადა ვარ ჩვენეო ბიჭო, მას უყურებ ჩემი თვალებიო. მოჩვენებად გამოვჩნდიო შედარებით იმათანაო. ქიშტა მე სეფათაიმანოხი. მე ვარო უწმინდური ბაგეების პირის პატრონი და შინაერსა უწმინდურ ბაგეებისას მე ვჯივარო. ეს რო დაიძახა მაგან. მოდის ხმა და ეუბნება, შენ გაქვს უფლება შენ თავზე თქვა ყველაფერი. შენ გაქვს უფლება რომ შენი თავი აიგდო, მაგრამ ჩემ შვილებზე, აბრაამ იცხაკ იაყაკობის შვილებზე ამბობ, უწმინდურ ბაგეების პატრონ ერში ვჯივარო? ეს ასა გიჯდებაო. რა მოხდა? ერთი ანგელოზი იმ ანგელოზებთან, რომელიც ნახა კადოშ, კადოშ, კადოშ. მესამე ეტაპი, სადაც ყველა მერია. და იქანა არის ბეთ-ამიკდაშ ტაძარი მაღლაური, რომელიც არის ბიდიუკ მართებით დაბლაურთან. როგორც არის დაბლა სამწირველო, იქაც არის სამწირველო. დაბლა არის ნაკვერცხლები ცეცხლი, იქაც არის ნაკვერცხლები ცეცხლი. აიღო ანგელოზმა ერთი ნაკვერცხალი და ჩამოიტანა მაღლიდან და დამადვა პირზეო და მეუნებაო. ვესარყავონეხა, ვეხატათ ხატეხობა. ორი ცოდო გაგაკეთებული. ერთი ცოდო გაგაკეთებულიო, შენი თავი უწმინდურ კაცად რო ჩათვალეო, ვინ მოქვს ამის უფლება? რატო ამბობ შენე უწმინდური ვარ მე? რატო თქვი მაგეო? შენ რო უწმინდური ყოფილიყავი, გამჩენი რამეს განახებდაო? ამას დაო პატარა ცოდოთ ვთვლითო. შენ თავზე ილაპარაკეო, არა პრობლემაო. ამას ამ ცოდოს გაპატიებთო. ამას ხატათხა, პირადი შენი ცოდო, რაც შენ გეხევა, იმინა შენ თავს რაც ეხება, ამას გაპატიებთო. მაგრამ დიდი ბრალი სხვებს რო ჩირქი მიასხი და თქვი რომ ერში უწმინდურ ბაგების პატრონში ვჯივარ, ვესარყავონეხა. დროებით გავაშორებთ ამასაო, დროებითაო, არ მოგაკარებთ ამ ბრალსაო, მაგრამ დრო დადგება და ფასად გიჯდება ის უფეო. გადაგიხდიან ამ ფასსაო. დროებით გივიწყებენ. წაშლილი არ არის. შენი პირადი ცოდო წაიშლება. ეს ცოდო არ გეპატიება. ბოლოს რა იყო მისი ბოლო? მისმა შვილიშვილმა მოკლა. მენაშე. რაღაცა იწინასწარმეტყველა, მენაშეს არ მეწონა, გემარაშე იბამოჩი 59 ფურცელზე გაიქცა, წავიდა, ალვის ხე დაინახა, შევიდა შიგნით, ხეში, მოიხსენია გამჩენის სახელი, გაიხსნა ხე, შევიდა შიგნით, ბრძანება გაცა მენაშემ, გადახერხეთ ეს ხეო, სად გადაიხერხა? მის ნაპირზე, ნუ ალე ხე. პირმა რომელმაც ცუდი დაილაპარაკა საისრაელოზე, იმ პირს არ აპატია გამჩენმა. ამიტომ უნდა ვისწავლოთ აქედან. ეს წვიის სასწავლებელიც არის. ვერ ვისწავლეთ ახლა კიდევ ჩვენ. ერთი ვისწავლეთ ადამიანის ეტაპი სად არის და ანგელოზები სად არიან. მაგარია. ადამიანმა გაასწორო ანგელოზებს. ესე იგი, ღირსები ძირითადად რო იყოს ადამიანი უცოდო, ადამიანი მეტი არის ვიდრე ანგელოზი. მაგარია. მეორე ვისწავლეთ აქედან, კაცი რო ილაპარაკებს ცუდ მრევლზე, ჯამაათზე არ არსებობს. კი, მაგრამ დაადგინა, არ არსებობს ჯამაათი მრევლი ღარიბი, არ არსებობს. არ თქვა არასოდეს ღარიბი ჯამაათი არ არის ღარიბი. ენ ყანი, სიბურყანი ენ არ არსებობს. არ მოხდება რომ მთლიანად რომ ყველანი გამჩიმას დაგნახოს, არ მოხდება. შეიძლება ამას გაუფუშავდა საქმე, მაგრამ ზე ყოლამია ბორბალია. ეს დაბლა, ის მაღლა. დღეს ასე, ხვალ ისე. იმედი არ გაგისმენ. კი ელოიმ შოფეტ, დაწერა დავითმა. ასე ტყევია დავითის წრე. კი ელოიმ შოფეტ ზე იაშპილ ვზე იარიმ. გამჩენი ბრძანდება მოსამართლე შვილო, ზოგ დაადაბლებს, ზოგ მოამაღლებს, ყველა მოამაღლოს გამჩენმა. არავის დაუვარდა მაზალი ხას შალომ. ყველა სიკეთე, ბედნიერება, ყველას უსურვოთ მთელ საისრაელოს. იმიტომ ისრაელის შვილი ყველა კადოში არის. მსოფლიო ხალხი ყველა კადოში არის, ყველა ადამიანში იპოვნება კარგი და კეთილი. გამჩენის გაჩენილები ვართ ყველა. ვეძებოთ სიკეთე ერთმანეთში. არ შევხედოთ ბნელი თვალით, შავაჩკებით, შირქიანი ცხოვრებით, სურათით, დამაშავებელ ძალით, რომ ვეძებოთ ხალხში ცუდი, ვეძებოთ სიკეთე. ყველაში ნახავ სიკეთეს. ყველაში მოიძებნება კარგი. არ არსებობს ადამიანი, რომელშიც სიკეთე არ არსებობს. ენ დავარდ, არ არსებობს. ვეძებოთ კეთილი. ურე ბეტუ იერუშალაიმ. მოიძებნე იერუშალაიმის სიკეთე. ნუ იტყვი ცუდ. ყველა კუთხეს შეგიძლია თქვა ცუდ. რაღაცას გამოძებნი. რაღაცას მიზეზ დაადებ. ყველაფერი ბოლომდე მეგეწონება ადამიან. რაც არ უნდა კაი მაშინა იყოს. ზოგიერთი იტყვის მაგავიმ ლოტოვიმ, მაგავიმ არ აი ბედნიერი დოლადიერი, ყველაფერი აი რა მაშინა, მაგრამ არ მომწონსო კაცო წესიერადაო, როცა წიმსო წესიერად ვერ დასრულდა. აი ეს რაღაცას დაადებენ კაცო მიზეზს. ნუ ბორბალი არ მოწონს ჟანტები დავლიდან. დალოცვილო. მინუსი ყველგან მოიძებნება. არ ეძებო მინუსი. გადახედე სიკეთეს. გამჩენმა ყველა სიკეთე უგანახოს. ვისწავლეთ ერთი, ყველას უნდა მივხედოთ კარგად. რაც შეგვიძლია მეორე მხრივ ხედავთ აგერ, რომ წინასწარმეტყველი იშაყიას ფასად დაუჯდა. მაგრამ პირველი არ იყო სიაში. ვინ იყვნენ კიდე? დაწერა დიდმა შელომ ამელეხმა. ბენეიმინი ხარუბინ სამუნინოტერა ეტაკერამინ ქარმიშელი ლონატართი შვილები დედის ჩემისა იჩხუბიანა ჩემშიდაო. ვის გულისხმობს შელომ ამელეხი? შირაშირიმში, თავის სიმღერებში, გალობებში, ამ სიტყვებ რო წერავს. ბენეიმი მიხარუბი ვინ არიან? შვილები დედის ჩემისა იჩხუბიან ჩემში. ნახეს ჩემში მინუსი. ვინ არიან იმი? ალეფ, მემ, იოდ. ალეფი ვინ არის? ელიაუნაბი. ელიაუნაბი გამჩენი ცხადება. შვილო ელიაუ საიდან მობრძანდებიო და გამჩენო ხო იციო ისრაელო შენი პირობებიო შენთან აღთქმა რაც ქონდათო პირობა დადებულიო გადაიარენ ყველაფერზე. კი ეფერო ისრაელ ბერით ეხა მილას აღარ აკეთებენ რაღაცა რაღაც. შენ ფასად დაგიჯდება მას სიტყვებიო. ისრაელზე ამბობ მილას არ აკეთებენო? სადაც დღეიდან მილა ჩატარდება, უშენოდ არ ჩატარდება. ყველა მილას უნდა დაესწრო ის იქნება შენი საქმე. იმ დღიდან გადაწყდა ელიაუ ანაბის ყველა მილაზე ყოფნა. სადაც არ უნდა იყოს მსოფლიოში. ჩქარა გამოუძახებენ, მილას ესწრება. ყველგან კუთხე არ არის, სეკუნდით შემოვლით, ვალის მოყვრით, ყველგან ესწრება. წუხს, მაგრამ ეს არის საქმე. რატო ილაპარაკე ცუდ ისრაელზე? მოშე რაბენუმაც დააშავა. მოშე როცა ეუნებიან წყალი გვინდაო. რა დაიძახა მოშე რაბენუმ ისრაელის შვილზე? შიმყუნა ჰამორიმ ამინასელაღაზენო ცილახე მაინ მოისმინეთ ურჩებო. ამ კლდიდან გინდათ წყალი თქვენეო? თქვენო დანიშნეთო და ეს კლდე გინდათ მაინდა-მაინცაო? სიდანაც მოითხოვთო ურჩებო იქიდან გამოვა წყალი. ის შეაძახა შენე ურჩებიო გამჩენიონება. ეს სიტყვები ფასად დაგიჯდებაო. რადგანაც ასე ილაპარაკე ხალხთანაო, ამ ხალხის ბედნიერებას ვეღარ იღირსებიო. ერეთში ვეღარ შეიყვანა მათსაო. ურჩები არიანო. შენ რაში გინდა რომ ურჩების რაბი რო გახდები? თუ არიან ურჩებიო, და რჩი აქანა უდაბნოშიო და მაგენი შედიან ერეთშიო. დაუჯდა მოსეს პასახი. მესამე ვინ იყო იშაყიაო. რო აიღო ახლა სამივე გამოდის იმი. ალეფი ვინ არის? ელიაო. მემი მოშე. იოდი ვინ არის? იშაყიაო. ბენეიმი ნიხარუბი ამ სამმა იყვნენ, ჩემი ცუდი მოიცებდნენ დაილაპარაკენ უფალო მაბეზღორობით ჩვენზე შენ წინაშე დავო. ბენეიმი ნიხარუბი კიდე მეორე პირურში ვინ არიან ბენეიმი, მაგრამ ესენი იყვნენ ის მეფეები, რომლებმაც შეცოდა გამჩენთან და მათმა ცოდობრანმა გაოხრა პირველი ბაითიო. ბენე ვინ არიან იერობყამ ბენ ნევატი, მეორე იეუ ბენ ნიმში, მესამე აჰაბი, მეოთხე მენაშე, მეხუთე იორამი. ჩასმულია ყველანი ბენეიმი ნიხარუბი. აიღეთ ბუკვები ნიხარუბი, გადააბრუნეთ გამოდის ხორბანი. მაგათმა გამიწვიაო ჩემი ხორბანიო. მათ წინასწარმეტყველა წინასწარმეტყველებაო. სად წერია წინასწარმეტყველები აქანა? ბენეიმი გადააბრუნე ბუკვები, გამოდის ნევიიმ. ნევიიმ აი წინასწარმეტყველა ჩემზეო. რა წინასწარმეტყველენო? ამა ცოდობრანთან დაკავშირებით გაოხრება თქვენი გონოალე. პირველი ბაითი რაზე გაოხრდა? სამონი ნოტერა და ქერავინ ქარ მიშენო ვენახები შემნახველად დამიშნენო. ყველი ყაბოდაზარები გავაკეთეთო? ჩვენი ვენახი არ შეგვინახია გამჩენის ვენახიო. ყაბოდაზარა. ახლა რო აიღო მეორე ბაითი რაზე გაოხრდა? სინათხინა დაუკვირდი სიტყვები. სამუნი ნოტერა და ქერამინ რა შედებო სინა. სიმძულვარე. პირველი ბაითი ყაბოდაზარამ გაოხრა, მეორე ბაითი სიმძულვარე ადამიან და ადამიანის შორის. პირველი ბაითი გამჩენთა ადამიანის შორის ცოდომ, მეორე ბაითი ადამიანთა და ადამიანის შორის ცოდომ. აი, ამიტომ გაოხრდა პირველი და მეორე ბაითიც. ჩასმულია ყველაფერი შიგნით. მოკლედ ახლა ცოტა გავედით, ცოტა გავშორდი, მაგრამ მოდი დავუბრუნდეთ ჩვენ თემას. ამ ყველაფრიდან მაინც ერთი რაღაცა, მაინც ორი ვისწავლეთ. ადამიანები მეტი ღირსეულები არიან ბუნებით, თუ არ შეცოდა ადამიანმა, მეტ მაღალ ეტაპზე ღირსებაზე დადგება, ვიდრე ანგელოზზე. მეტი ძალა აქვს. ანგელოზზე როგორც მაშინა, რასაც კომპიუტერი, რასაც მიცემ, კუდოთებ, დაუნიშნა მას გააკეთებს. იმას არ აქვს მარჯვენა, მარცხენა, არჩევანის უფლება არ აქვს. ადამიანები კი, ამაში ადამიანის ძალა. სერაფიმ ომნი შეუძლია ანგელოზ მარტო დადგება. ერთ ადგილზე დგა. ადამიანს შეუძლია დაჯდეს, შეუძლია ადგეს. არჩევანი აქვს, აიღოს, ბოროტი გახდეს. ამაში ადამიანის ძალა. როცა მოკუტავს ცუდ ძალებ, ღირსეულია. დაინახა გამჩენმა მთელი მაღლაური სამყაროები აშენებული ქონდა. გავაჩენ ადამიან დაბლა, სასახლეც გავიჩენ დაბლაურებშიო. თუ არ შეცოდა დამარიშონ, გამჩენი მე სასახლეს გააშენებდა, როგორც მაღლაურებში არის, სულიერი სასახლე იქნებოდა დაბლაურებშიც. და გაერთიანებული იქნებოდა მაღლაური და დაბლაური ერთად. მე მსახურებოდნენ ანგელოზები, როგორც ადამარიშონ εμსახურებოდნენ გაჩენისას, მე გვემსახურებოდნენ ჩვენეც. შეცოდა ადამა, მოხდა დევი ცოდობრანი. ესე იგი, თუ ფარაშატ მიშკანი, მშენებლობა დაიწერა აქანა, ის იმიტომ კი არ დაწერილა, რომ ადგილი არ არის ამისი და რაღაც ადგილი უპოვნეს სამამბავო. არა. გამჩენი გეუბნება, რო ადამიან არ შეცოდა, ეს უნდა ყოფილიყავით თქვენ. აშენდებოდა ჩემით. რო შეცოდეთ, აშენდება თქვენით. ეს არის განსხვავება. ვეიქხული თერუმან, მაგრამ შვილებო, მე მინდა რომ როცა აშენებთ ამ მშენებლობასაო, მშენებლობასთან ერთად ამიყვანეთ მეცო, მეც გამჩენიც. იცოდეთ რომ თქვენთან ვიქნები. მეც ვარ ამ ამბავში. თქვენ კედლებ კი არ აშენებთ. თქვენ აშენებთ გამჩენისთვის სასახლეს, სადაც რომ მეც ვიქნები თქვენთან. იმ შეწირულობით თქვენ უკვე გამჩენ ღმერთს სახელმწიფოებთ დაბლაბურებში. თქვენ აშენებულში ჩამოვდივარ მაღლიდან და სადგურობ მე. თქვენ მე მიშენებთ, ვეიქხული, თურმე ეს ჩემთვის არის, იცოდეთ, ჩემ სახელისთვის. მე თქოლიშ აშერ იდევენო ლიბო იგეხუ ეთერუმათი იმის ყოველ ადამიანისაგან კაცისაგან რომელსაც რომ მისი გულის ოხნობით სურვილით ისურვებს გული მისი აიღეთ იგი შეწირულობა ჩემიო. თითო სიტყვას აქანა ძალიან დიდი დაკვირთები აქვს იცოდეთ. რა დააკელდებოდა სეფერ თორას რო ეწერა? უბრალოდ ელაპარაკე საუბრე შვილებსა ისრაელისას. აიღეთ ჩემთვის თერუმა, ვისაც რომ უსურვებს გული მისი, აიღეთ ჩემი თერუმა. რა არის ეს სიტყვები? მეეთ ქოლ იშ. აქ არის სამი რიბუი. რო იცოდეთ ესე. ზე ნიკრა ბათორა რიბუიმ. სადაც წერია თორაში ეთ. ყველგან არის დამატება. მაგალითად, ქაბე დედაბიხა ვეტიმეხა. პატივი ეცი მამას შენსა და დედა შენსა და დამატებით. რატო არ წერია თორაში პატივი ეცი დედმამას? არ ჭირდება ე და. რო დაწერა თორამ ეს ერთი სიტყვა დამატებით ქაბე ეთ. რატო წერია ეთ? აქიდანაც ისწავლა თორა. აქანაც რაღაცას გულისხმობს. პატივი უნდა ცე არა მარტო შენ მშობელს, ბიოლოგიურ დამბადებელს, შენ გამჩენს, ვის რომ გაგაჩინა ამ ქვეყნად. შენ უნდა ცე პატივი შენ ცოლის პატრონსაც, ცოლის მშობლებსაც, შენზე უფროს ბებია ბაბუასაც, შენზე უფროს შენ ძმებსაც. აქ არის რიბუიმები, ამას ქვია რიბუი. ესე იგი, სიტყვა დამატებულ სიტყვაში ან ბუკვაში თორამ დამატებით დაგვტვირთა ჩვენ კიდე დავალება. ასეთ თორაში. აქედან გამომდინარე, გასაგებია რატო წერია აქანა მე ეთ. რას ნიშნავს ეს სიტყვა მე ეთ? დაუკვირდით სიტყვას. იმიდან ვინც რომ არის ეთ დამატებული, იმ დამატებულიდანაცაო აიღეო. ვინ არის დამატებული? ქოლ დაუკვირდით მეორე კიდე მეორეს გასწავლეთ, მეორეს გიმატებს. ქოლ ყველადან. რატო რო არ დაიწეროს ეს სიტყვა ქოლ, არ ვიცით რომ ყველადანა დავალება არ უნდა ავიღოთ? რატო გაიმეორა თორამ ეს სიტყვა იმისაგან დამატებულისაგან და ყოვლისაგან და კაცისაგან. რაზე ლაპარაკია? ეს სამი დამატებები და მეტად გადაჭარბებული დავალება. რატო დაწერა თორემ? სამი არიან, რომლებიც მართლაც ნაკლებად გვევალდებულება ჩვენ, რომ მაგათ მივმართოთ. ცედაკაზე. ობოლი ბავშვი, ობლები. ალახა არის პირდაპირ მასახეთ ბაბა ბათრაში შულხან არუხშია გადაწყვეტილი 257 თავზე, რო ვცდები, იორე დეყაში. აი თომინ როგორ ვიმე თუ ახლა ობლები დარჩენ, აპოტროპოსი ყავს თავიანთი, ვინც რომ ხედავს მათ ქონებას და გამოცხადა საჯამაათო ცედაკა სეფერ თორა საკიდელი, სალოცავი არის გასაკეთებელი, რემონტი თუ რაღაცა, ან გაჭირებულს დახმარება, ობლის დაქორწილება სხვა ობლის ასეთები რამ ან პატიმრების დასნა, რამ შეიძლება ცედაკა დედოფლის შეყვანა და ქორწილება, ხო დიდი მადლები. ეს ყველაფერი ძალიან დიდი მადლებია. ყველას მიადგებიან. არ მიადგებიან ობლები. ეყოფა ბავშვები. ლაპარაკი რო არის ობლებზე, ლაპარაკი აპოტროპოსი რო ყავს და თავიანთ ქონებას არ წარმოებს აპოტროპოსი. თვითონ ბავშვ არა აქვს იმდენად ქონებასთან მიდგომა, მაგრამ მარტო ერთ შემთხვევაში არის, რომ ჩვენ ობლებსაც მივადგებთ. თუ ისეთი მადლი ცხადდება, რომელიც და შეძლებაც აქვს ობლები, შეძლებულები არიან, დიდი ქონება აქვთ დატოვებული მშობლებიდან და ეს სახელს მოუტანს ამ ობლებს. გაუვარდებათ სახე როგორც ძლიერი ხალხი. მამავლისთვის გამოადგებათ, რო ხალხი იტყვის, აი ვაჟკაცები ყოფილანო, კაცო, დავუგეთ რა ფულის პატრონი ყოფილანო. ცდაგა გამოცხადა ობოლმა ბავშვებაცაო, მიიღენო მონაწილეობაო და ეს მათთვის კარგია მამალ ცხოვრებისთვის. და საქორწილებლად, კაი სახელისთვის, საქმის პარტნიორებისთვის, შემდეგი ცხოვრებისთვის. თუ სასამართლო ხედავს, რომ მათ სასარგებლოდ იქნება ეს გატანილი ცედაკა, მაგაცაც მოვატანებთ. არა ხარ. მეორე. ქალი, მადიროსანი ქალები, ეს იცოდეს ყველა ქალებმა, პროსტო. ქალა რა აქვს უფლება ქალს? უქმროდ თუ არ შეეკითხა ქმარს, დიდი სუმა ფული რო გაიტანოს ცედაკით. აკრძალულია ჰალახაში. იმარაშია ბაბა კამაში ბოლოში გადაწყვეტილა შულხან არუხში, ხოშენ მიშპატში. ენა იშა მოცია ნოთენეთ ცედაკა გდოლა, არ აქვს უფლება მის. ნუ შენი ქონება, ქმრის ქონება ერთია. საწყალი ეს ქმარი რაღაც წვალობს, შონილობს, მოაქვს რა, ლაპარაკობ თუ მაგალითად ქალები დღეს განვითარებული ცხოვრება ქალიც მუშაობს, არის ზოგ ცალკე ანგარიში აქვს, ცალკე თავისა აქვს, ახლა ესეცა დამოკიდებული როგორ ცხოვრობენ, გაიგე? ჩვენ გადახურულში ვცხოვრობთ. ჰალახაში ყველაფერი წერია. თუ მაგალითად ქალს გააჩნია თავისი ქონება, მამა-პაპური ქონება, რომელიც რომ დაუწერა მშობლებმა ან ბაბუა-ბებიამ, აჩუქა და ეუბნება რომ ჩვენ არ გვინდა რომ თქვენ ქმარს ექნეს ამ ქონებაში რა, ამას ქვიან იქცე ცონუბარზე. ჰალახაში ხო არის ახლა არ შევალ მთელ დეტალებში, მაგრამ სტუდიის ჰალახები კი არ გასწავლით, მაგრამ ზოგადად საერთოდ ზეიდან გადახედვით, უბრალოდ ცხოვრებით, გლეხურ ოჯახებში, სადაც რომ მამაკაცი შონილობს, მუშაობს, გაიგე? ახლა ე ქალი ფულთან არის კი ბარუხ ჰაშემ, ქმარი უტევს ყველაფერ აძლევს, შენ გადადვას გვერდზე. ჩვენმა ბებიებმა იცოდნენ, ყველი გადადებული ქონდათ, ერთ კაპიკი ხო იცი, მურთაკის ქვეშ უყვარდათ შენახვა. ეს მა მურთაკა რო გადააგდო და მის დატოვებული მურთაკა და მერე ფასად რო დაუჯა, თუ რო 80000 დოლარი იყო შიგნით, აქ არა მოხდა ჟუტში, ხო იცოდი მე. ნუ ბევრი რაღაცები ხდება. ამიტომაც შვილებმაც უნდა იცოდეს მშობლების ცხოვრება და მშობლებიც ნუ გადავიხურებთ ისე რომ შვილებ არ გაუნხელ არ იკეტავენ ყველაფერს რას მანავ ვერ გავი. სოფ და ბარა ქოლიშმა ბოლოს ხო გავარდა ხმა. გაიგო ხალხმა ყველაფერი ხო? და ძებნა წავიდა რა ამბავი იყო. ხო გასწორს კიდე ერთი მიზრონი რო იყო მიზრონი. ეს განთქმული ამბავი მთელი გაზეთში ეწერა. რო ვიღაცამ გადააგდო ლები და ლებებში ჰქონდა თურმე ჩაწყობილი პაჭკები დოლარები და მოსულა ერთ დღეს საწყალი ბებერი კალი შვილიშვილები მოსულა და რა ბებიაო ამ ძველ ძონძებზე რო წევსო ჩვენი ბებიაო და უყიდიათ ახალი ბედნიერი კაი გაპრესილი დოლათიან ლებები რაღაცა და ძველი გადაუგდიათ. ოი რა ამბავი წავიდა მაგაზე. მთელი ისრაელი ეძებდა მაგას, მთელი ისრაელი. გაზეთებში რა ამბავი ტელევიზორში რა ამბავი იყო გასწორს. რამოდენი წლის წინ ამას რაღაც მაგრამ ხდება ასეთი რაღაცები. ქალ არ აქვს უფლება რაც არ უნდა შენახული გადადებული უნდა გვერდზე. შენი ქმრის საშუალია რო გაიტანო მთლიანად და გაიტანო ცოტა კი არა დიდი სუმა ფული რო გაიტანო არა. მე მახსოვს აქ ერთი განთქმული მდიდრული ოჯახი იყო აშდოდში ქალი. ნუ ერთხელ მაგან დამირეკა ის არ დამავიწყდება არასოდეს მართლა ღირსეული ქალი ბრძანდა. აი ამას კალი რო რაბიო იოსებაშვილების ოჯახიდან. რაბიო შეკითხვა მაქვ მაქვ გადადებული ფული გვერდზეო და შეიძლებაო ჩემ ქმროთაო რო ეს ფული ვაჩუქო ნუ ვიღაცას უნდა ახლობლისთვის გაჭირებულისთვის რაღაც მეეწა. და ჰალახა გადავუწყვიტე. მე რაც იყო ჰალახა. რა დამოკიდებულია შენ ქმართან მოუთხარი როგორ. თუ ისეთი სუმა არის რომელსაც გაძლევს და საშუალება გაქვს რო იხმარო თავისუფლად კი ბატონო. არ იგე მარაში რა ქალას მოყოლი სხვებზე რომ მიადგენ მის ქალიშვილებს და ნუ ისეთი ოჯახი იყო ისედაც გამცემები იყვნენ ხენვახესლები ხელგაშლები და მათთვის არ იყო ეს დიდი რაღაცა სურპრიზი რო გეტანა ეს თანხა. არა თუ უბრალოდ ცხოვრებაში არ გაგიტანი ასე თანხები და ეს იქნება შენ ქმრისთვის უცნო რაღაცა, უცხო რაღაცა, არაცნობილი სიტუაცია, ნუ ჩაყენებ ამ სიტუაციაში და ჰალახა გიკრძალავს. ისე გააკეთა რაც უთხარი. მაგრამ რო იცოდე, ეს მახსენებ რატო იცი? კეთილ ადამიანებ ყოველთვის მე ჩემ მეხსიერებაში ბარუხ ჰაშემ კაცობის კეთილი ხალხი ვიხსენებ, მე ნუ ხამ ისე გამჩენ. ღირსეული ადამიანები. კაცი ამას რო გეკითხება ზნაში, ყველაფერში სხვა რაღაცებშიც ის დაცულია, შენახულია. მსჯელობს, რომ გამჩენის სამსახურში არ ჩაიჭრას. რა ვინ მოვა საკითხავად ამ ρε შეკითხვის. მარტო ვინც ერიდება დინ, ჰალახას, გამჩენ, თორას, ქმარ, ოჯახს, გაიგე? ცხოვრებას, ურთიერთობას, სიყვარულ, გაგებას, შორიყურება, ხედავს ყველაფერს. ასე რომ ქალიდან ჩვენ ბევრ არ ავიღებთ. ეს ჰალახა. მესამე უბრალო კაციც რო იყოს, ვიღაცას, შეძლებული კაციც. არის ზოგიერთი მუცლუკივით მოადგება ცედაკაზე. არიან ზოგიერთი, თუ გინდათ წვერიანებიც არიან, გამჩენ მაპატიოსე. ამ წვერიანებმა შეაძულა ხალხს ზოგი ნამდვილი რაბები. არიან რაბები, ნამდვილი ბიჭო, გამჩენ შვილები, რომ კაცთან მოდიხარ, მართლა საჯამაათო საქმე არის, ზოგჯერ. გინდა რომ რაღაცაში დაამადრიანო. ისე აქვე გული გაფუჭებული ამ ზოგიერთებიდან, რომლებიც მოსულან, თავზე ადგიან, აეროპორტში ჩამოდის კაცი, თავზე ადგიან, მაგრამ ჰაბაბეთივით მოალახე. ვერ გავიგე, ვერ მოვიშორებ, ზე ვერ აბლათავ. არის ხალხი გამნაირი. მუცუკი ხალხი, მოალახე. სატანივით, სატანასავით დაუფლებული არის. ეს უკვე ჟღერს, რომ აქ გამჩენის სამსახური არ არის, სხვა რაღაცა. ეს ბიზნესად აქვე ზოგ გაქცეული. მე არ ვიცი მერიდება. ისი ვამბობ აქ. ზოგ ბიზნესად აქვე გაქცეული. ე ფულის მოჭრას არის ვერ გაგ. გაუფრთხილდით ამნაირი ხალხი. მაგრამ მეორე მხრივ მეცოდება მასაც წყალიც, იწვერიანიც, იუტვინოც, ვაიმის ყველა მაბას, ვაიმის განყედე სამოთხეს. საწავ ამდენი ცოდობრანი. შენ გამო რამდენი ხალხი არის? პატიოსა რო უნდავე გაცემა და უკვე ეშინია. აღარ იცი ვიღაც მენდო. გაუკვირდი ამას. ადამიანი არ უნდა შეაძულო. ისე ნუ მოხვალ. ისე ნუ მოიქცევი. არ შეაზიზღო ადამიანს ცედაკის გაცემა. აკრძალულია ლახაში. შეგიძლია უთხრა ლამაზად ერთხელ, დამთავრდა და ვისაც უნდა გაცემს. ხო, ყური ყველას უარგა, თვალში ყველა კარგად იყურება, ბარუხაშემ, გამცემი გაცემს. თუ არა და არ დააცალე. ნუ იქნები მუცუკი. ამ სამ ადამიანზე, რომლებიც რომ ობოლ არ მიადგებიან. მოკლედ, ქალი ბევრს არ გაიტანს, უქმროდ. და მდიდარი კაციც რო იყოს, ძალიან არ მიაწვებიან. არ მიაწვე, უთხარი ერთხელ, ორხელ, საკმარისი. მოსვია, შოყ. შოყე ერეც. შულხან არუხში ეს რასაც ვლაპარაკობ ეხლა ყველაფერი შულხან არუხის დინებია იცოდე. ამაზე გეუნება ამ სამზე თორა მოშე ეუნება საისრაელოს უდაბნოში მიშკანისთვის გამჩენისთვის რო ავაშენოთ ეს ტაძარი, მიშკანი, მიკდაში ყველადან აიღეთ. ობლიდანაც აიღე, ქალიდანაც აიღე, მდიდარესაც მიაწექითო. რატომ? რატომ? იმიტომ შვილო გამჩენი ეუნება მოშეს. სხვა მიდრაში მაქვს ნახული, მაგარი სიტყვებია. მოისმინა მოშემ მიშკანის მშენებლობა, ოქრო, ბრილიანტი, ესე ისე. მოიტანსო ისრაელი ამასაო გამჩენი ეკითხება. გამჩენი პასუხს. კატან შებაემ იახოლ იბნოთ ლევად. რა სიტყვა არის? კატან შებაემ, ყველაზე პატარა მათში ქონებით, ყველაზე უბრალო გლეხ რო უძახი. იმდენი აქვე ეგვიპტედან გამოტანილი. იმდენი აქვე ზღვაში ნაპოვნიო. და იმდენი აქვე კიდე მანა რო ჩამოდიოდა, მანა. რა წერია? მანა რო ჩამოდიოდა, მანასთან ჩამოაქონდა ანგელოზებ ოქრო ბრილიანტები. ეგენას აი არის, ხო, შეხვალ შენ ეს რაღაცა კაი რესტორანში და პატიჟო კაი სტეკი მინდა რაღაცა ვჭამო და სტეკთან ერთად მოგივა გვერდში, იცი ახლა ზოგჯერ კამპეტებ დადებენ, რაღაცა გაალამაზებენ, ანგელოზები ულამაზებდა ისრაელის ბრილიანტებით ამას, ბრილიანტებით. მანა ჩამოდიოდა, კაი ფაფა ჩამოდიოდა და გვერდებში კუბადების მაგივრად ჩამწკრივებული ზოლატიანად პემპიერად ბრილიანტები, ოქროები ბიჭო. ყველა ჩამოსვლაზე, ყველა მანაზე. ეს ანგელოზებიდან საჩუქრე მოდიოდა. ესე იგი, რამდენი ქონების პატრონი იყვნენ. მიდრაში წერს პირდაპირ. კატან შებაე ეგვიპტედან გამოტანილზე. ყველაზე პატარა რაოდენობით, ყველაზე უმცირესი რაც ქონების პატრონი იყო, გამოტანილი აქვს ეგვიპტედან 40 ვირი დატვირთული ქონებით. ხო, წარმოიდგინე შენ, ამხელა ქონების პატრონი ხალხი. გამჩენი ეუნება მოშეს. იმიტომ არ მიადგებიან ობოლ ქონებას რო არ დავაკლოთ. იმიტომ არ წაართმევენ ქალს, რომ ქმარ არ ეწყინოსო. იმიტომ არ მიადგებიან, მიაწვებიან მდიდარეს, გული რო არ ვატკინოთ. გატანით ცედაკაზეო. ამათ იმდენი აქვს. იმდენი ქონება, ხო ვიცი? კაცს არ დასარდებაო. მეტ. ქოლ, იშ, აგვირდი? დამატებებით. ყველადან, ობლიდან, ქალიდან, ყველა კაციდან, სულ ყველადან აიღეთო. და გამტანსაო, მე კიდე მისცემ მეტსა. კურდღელს გამჩენსა. ორ ხაიმ აკადოშის პირუში. ორ ხაიმ აკადოშის პირუში. მგონდება ერთი რაბი ბრძანდებოდა დიდი რაბი, ერქვა სახელად რაბი იცხაკ გვიტე. არ ვიცი გვიტე იყო, იმიტომ რომ ვკითხულობთ ამას, მაგის თორა რომ აქვს, ეს უწერტილებო წერია ეს სახელი. შეიძლება გვიტა, შეიძლება გვიტე. მაგრამ მე ჩვენ ასე გვაქვს წაკითხული მაგის დაწერებში, რაბი იცხაკ გვიტე, ასე ვუძახით. იტალიაში ბრძანდებოდა სხვათა შორის. ამან დაწერა თორა, ავტორია ერთი სეფერის სამი ნაწილი. საქართველოში რო ვიყავი მე ქუთაისში 2000 წელში, ქუთაისის სალოცავიდან მაჩუქეს, იქ ვნახე სეფერს დეიცხა ხელეკ ბეთ. ქონდა. მხოლოდ ისე დამატლიანებული იყო მატლებით სავსე, ვერ შევინახე. შინოდა თორების გაფურჭებაზე და ქიმიკალური გაწმენდა არ ვიცოდი მე, მაგისი არაფერი მესმის პროსტო. და ის თორა ჩავაბარე, დავვარხეთ ბოლოს. მაგრამ ეს თორა იყო სულ იცოდეთ, მთელი თორა დაწერილი იყო ხენაწერით გვერდებში. ჩვენს რაბების, საქართველოს რაბების ქუთაისის დიდ ლოცვიდან მე ვარ ამის მოწმე. ხავალი, მაშინ არც იყო კამერები გედემეღო სურათი. რა ეწერა სასწაულე მე გეუბნები, ფანქრით იყო დაწერილი ყველა გვერდებზე ამ მთელ თორაში. სეფერს დე იცხაკ ხელეკ ბეთ მქონდა მე და ისრაელის ბიბლიოთეკაში მოვიძებნე თუ მეორე ნაწილი მქონდა მე, მოვიძებნე პირველი და მესამე. მაგათ ქონდათ მესამე და პირველი და მეორე არ ქონდათ. და მე მქონდა მეორე კაცო. და ვერ მოუვარეთ, ვერ გავასუფთავეთ და დაიკარგა ეს. ამ რაბის ისტორია დიდი ისტორიაა. ეს ობოლი ყოფილა. ბავშვობაში ობოლი. ასწავლა რაღაცას მოგვიანებით. წლებია რო არ მომიყოლია, არც მახსოვს წესიერად მთელი დეტალები, მაგრამ რაფერაც მაგონდება ისე მოგვიყვებით. არც ეს თორები ეხლა ჩემთანაც ხო იცი, დიდი ათასობრივი თორები მაქვს სახლში, ვისაც გონია ეხლა მისმა, რაც არის, ეს არის მარტო რო იტყვიან გამოჩენილად რო იტყვიან პატარათი, ყურდაპული. მაგან არის ათასობით თორები სახლში, უკან მთელი დატვირთული რამოდენიმე ოთახი. ასე რომ სადევს ის თორა, სადაც ეს მაგ ბავშვობაში მაქვს წაკითხული რაღაცა. ამ სეფერ ქვია სახელად ხახმე ამიზრახ. ეს მახსოვს. სადაც ეს მაქვს წაკითხული. და მოკლედ გეტყვი. ეს ობოლი ბავშვი იყო. ობოლი დედა აუბრძანდა. ასე 5-6 წლის იქნებოდა, დედა რო აუბრძანდა, წელნახევრის შემდეგ მამაც აუბრძანდა. დარჩა ცაცყალი 7 წლის ასაკი ბავშვი დარჩა ობლად. ნუ, მაშინდელი იტალიის ჯამაათი, ძლიერი ჯამაათი გამოცხადდა, ვინ დამადლიანდებით, ამ ბავშვს ვინ აღზრდით და ერთმა ოჯახმა, ძალიან შეძლებულმა მდიდარე ოჯახმა, ძალიან. იმ ქალაქში, სადაც ეს ამბავი ხდება, იყო ყველაზე ძლიერი მდიდარე კაცი. ვინც ეს ბავშვი აიყვანა ოჯახში, რომ ჩემთან იყოს, რომ მე გავზრდიო როგორც ჩვილიო, მართლაც, როგორ მიხედვა. ოთახი თავისი, ჩაცმა დახურვა, პატრონობა, სკოლაში წაყვანა ეტლებით, ფაიტონით, მოსამსახურეებით, შვილი შეიძლება კაცმა არ გაღზარდო ისეთი ყურადღებით ამ პატარა ბავშვს რო ზრდიდნენ ესენი. ზრდიდნენ ღირსეულად, ერთიანად. ყველა პარასკევობით დაუძახებდა ბატონი, ნუ აღმზრდელი მამა, ეტყოდა შვილო სახარჯო ფული მინდა რომ მოგცე მთელი კვირის გექნეს ჯიბეში. ჩაუდებდა 200 მანათს. ყოველ პარასკევობით. ნუ 200 მანათი, კაი ფული იყო, ერთი უბრალო გლეხურ ოჯახის ჯამაგირი იყო იქანა. ამ ბავშვს რო ცოტა გაიმაგრეო, გექნესო, შეინახეო, თუ გინდაო. ბავშვიც ინახავდა, ჭკვიანი ბავშვი. ყოველ კვირაში ფული ფულზე დაწეპებული, ნუ საჭმელი, სასმელი ყველაფერი სახლში ჰქონდა. მაგ გარეთ გამსვლელი არ იყო. დღე და ღამე სწავლაში იყო, კერძო მასწავლებლები ყავდა. და ასე იზრდებოდა. მხოლოდ ერთი მინუსი ჰქონდა ამ ბავშვს, რომ ეს იყო ძალიან ფამინი, სრული ბავშვი. არ იყო გაქექილი ცხოვრებაში. არ ეცოდა ცხოვრების ეშმაკობა. ალალი ბავშვი, ალალი მეტი რო არ მოხდება, ალალი. ცხვარი რო იტყვიან, ა? თავდაყობდა კი პაპა, კი დედა, გენაცვალე. ლამაზად, ყველაფერი დერეხ-ერეცი. სასწაული ბავშვი. რას იზრდება ამ ოჯახში? წლები, 7 წლიდან ბავშვი იზრდება, ასე დაახლოებით რასაც გიყვებით, ხდება, როცა ეს არის 16 წლის. ჩამოდიან ამ დიდრულ ოჯახში, ჩამოდიოდნენ ისრაელიდან დიდი რაბები. მაშინ იყო მიღება რაბების ჩვენთანაც საქართველოში ხო იყვნენ. ჩამოდიოდნენ, ყოველთვის გაკითხებდნენ შალიახები ერეციდან, განთქმული შალიახები, ცნობილი პიროვნებები, მათ შორის დიდი რაბებიც იყვნენ. და იერუშალაიმი ყოველთვის გზანიდა საზღვარგარეთ დიასპორაში ებრაელებთან, რომ ჩემეტანათ რაღაცა დახმარებები და იერუშალაიმში მაცხოვრებლები ძალიან გაჭირვებულად ცხოვრობდნენ. მით უმეტეს მაშინდელ დროში. ძველებური თხულებაა, ძველებური, მაქვს ნათქვამი ერთხელ თუ არ ვცდები. იერუშალაიმში წამსვლელსაო, ძველებური ხალხი ასე ამბობდნენ, არც კი უთხრა და არც დაუწუნო არც უარი. კი არ უთხრაო, არ უთხრა კიო, წადიო, ვინც კი არ მიცეო, აი თუ წავიდაო, არ მეწონაო და ვაიმე ცუდად არ გახსენოს. რაში მინდოდა რომ დაუჯერე, ცუდი არ ამოიტანოს. ცუდიც არ უთხრაო, არა უკრძალო წასვლაო, არ უთხრა, არ არის საშინელო. შენ გულით უნდა ადამიან წასვლა და გამჩენ არ ეწყობს. ესე იგი მოკლედ, ვაი გამჩენთან თუ შეცოდე, უი თუ ადამიანთან შეცოდე. ეგ ძველ ხალხს უყვარდა, ჭკვიანები იყვნენ. არც კი უთხრა და არც უარი. საქართველოდან ჩასულები ცხოვრობდნენ იერუშალაიმში, ჩამოდიოდნენ საქართველოში ზოგი. მე ვიცი რომ ეფრემაშვილის რაბი ჩამოდიოდა, რაბი ხახამ ბენციონის მამა. მაგ ხო დიდი რაბი იყო, რაბი რეფაელი ერქვა სახელად. მაგ იყო პრეზიდენტი ნასი. პაპადან ვარ ბავშვობაში მოსმენილი, რომ იერუშალაიმში მთელი გურჯების პრეზიდენტი, მთავარი რაბინი, წამყვანი ყველაფრის მამამისს ბიძანდებოდა. მე ეს ბავშვობაში მოვისმინე და ამას მე ვხმარობდი და ვწერავდი, მე ჩემ თორემში მაქვს ეს დაწერილი ამის ისტორია პაპადან მოსმენილები, მაგრამ რამდენად მაგარია შენ როცა ამ მოსმენილებ ბავშვობაში ყურში ჩაწყვეტილებს, უსვაც რაღაცა ნაწერებში წააწყდები აქ, რომ მართლა ასე უძახდნენ. ნასი პრეზიდენტ უძახდნენ. გურჯების პრეზიდენტი რაბი, ასე უძახდნენ. არის დოკუმენტები ამის. მაქვს. ორჯერ იყო ჩასული საქართველოში. სხვათა შორის ეს რაბი ხახამ რეფაელი სანამ ჩავიდოდა მისი ბიჭი, რაბი ხახამ ბენციონი. ადრე მე გელაპარაკებით 120-130 წლის ისტორიას. მაგ რაბი იყო კაირში, ალექსანდრიაში, ეგვიპტეში რაბობდა, სასამართლოში მუშაობდა, იქ იერუშალაიმში გურჯების რაბად ითვლებოდა, ნუ იცოდეთ. რაბი რეფაელ არონ ბენ შიმეონთან ჰქონდა უდიდესი კავშირი, რაბი ნახმან ბატიტოსთან უდიდესი კავშირი. ეს არის მთელი მაროკოს სამყაროს რაბების უფროსი ბედინის, იერუშალაიმის, რო იცოდეთ ეს. დიდი კავშირები იაფოს რაბებთან, ებერის რაბებთან, ნუ არ მინდა ახლა ამაზე არ გადავალ, აქცენტი არ მინდა ამას მივცე. მხოლოდ ჩამოდიოდნენ კაცო რაბები. მათ შორის საქართველოში დიდი რაბები, აბულყაპიები იყვნენ, ფალაჯი ჩამოსული იყო რაბი აბრაამ ფალაჯი თურქეთიდან, რაღაცა საქმეში საქართველოში იყო, რაბი აბულყაფია იყო, ხაიმ აბულყაფია ჩამოსული ტიბერიის რაბი, იერუშალაიმის უდიდესი რაბები და მაგ კიდე ბევრი დოკუმენტები, რომელიც, ნუ, ბარუხ ჰაშემ, სხვადასხვა ადგილებზე მივაგენი თორებში, რა თქმა უნდა თორები და რომ რაბები ახსენებენ ერთმანეთს ხანდახან და მადლობას უხდიან თუ მამიკითხეს რაბიო და ვიცი რომ ჩვენ რაბიზე ლაპარაკი. სახელით იმითი ხელად მიაგნებ. მათ შორის იტალიაში ჩამოდის იერუშალაიმიდან უდიდესი დიდი რაბი, რომელიც იტალიის ჯამაათ ამადიანებენ ცედაკაზე, გამოცხადება ცედაკა საჯამაათო, ჯამაათ მოაქვს თავის შეწირულობა, იწერება ყველა სახელი გვარი, მერე ქვეყნდება სიები, იერუშალაიმში ჩამოდის ეს თანხა, იერუშალაიმიდან პასუხი მოდის დიდი მადლობა ყველა ოჯახებს და ასე მიმდინარეობდა და მიდიოდა და მიდის და მიდის ასე დახმარებები მიდიოდა დიასპორიდან იერუშალაიმისკენ. ამ დიდის ოჯახშიც შემოდის ეს. შალიახი იერუშალაიმიდან და დაამთავრა, დიდარეს ნათქვამი ქონდა. ჯერ მთელ ჩვენ ქალაქებში მოხიკეთ, რასაც მოხიკავთ, რო დამთავრდება ეს შებოჭა, ჩამოწერვა აღრიცხვის რამდენი რაოდენობა მოიბოჭა თანხა ფული, მოდით ჩემთან და მე კიდევ გიმატებთ. და მინა გიქონდა. თუ მილიონი მოიხიკა მთლიანად ეს სახელმწიფოში, მეორე მილიონი დებდა თავის ჯიბიდან ეს. ამხელა კაცი ყოფილა, თქვი. და ამ ოჯახში იზრდება ებაღანა იცხაკი. იცხაკ გვიტე. მიკედლებული ამ ოჯახზე. დამჯარი არის იერუსალიმიდან ჩამოსული შალიახი თავის დელეგაციით, მდიდარე დამჯარია, გამოიყენ სიები. ამ ქალაქიდან თირანედან ეს შემოვიდა, ამ ქალაქიდან ეს მივიღეთ, აქედან ეს შემოგვაწირეთ, გაჩუქენ, მოკლედ ეს. მთელი სიები ყველაფერი დალაგდა მაგიდაზე. დამდგარია გვერდზე ბავშვი, იცხაკი ისმენს. კითხულობს. ეკითხება ვიღაცას, რა არის ესეო, რაზე არიან მოსულიო და ცედაკაო იერუშალაიმზეო, დიდი მადლიო, წელიწადში, ორ წელიწადში ერთხელ ჩამოდიანო. მე აქამდე არ მინახია ესენიო. დამხელა რაბებიო, რატო არ შემახვედრეთო მეო? ამ ბავშვმა. აი, ალალმა, სრულმა, ქაშერმა ცხვარმა. ეუნება დედა, ამზდელი დედაშვილო. პაპიკო, საკმარის იძლევა თანხებსაო, აგიჟავრი არ გექნესო. იმდენ დადებს მამა, მე და შენ გამოსული ვარ სულ ყველაო. დაიძახა მდიდარემ, მილიონი შემოვიდა, 1,200,000. ამოიღე სალაროებიდან, 1,200,000 გაუწყე ხვალ დილისთვის გაატანეთ ამათ. არა ვარ თანახვასაო. დაიძახა ამ ახალგაზრდა იცხაკმა. აპაო, მე არა ვარო ადამიანიო, მე რატო არ ბრევენო ამ ცედაკაშიო? შვილო, საკმარისად დებთ. არაო, წავიდა ამ ბავშვმა. 7 წლიდან უფა, რაც რომ ფული ქონდა. 200 მანათებით აგროვებდა ებაღანა. ყოველ კვირაში. კვირაში არის 800 მანათი. წელიწადში რამდენი გამოვა? 9600 ხო ასეა? ეს მთელი ფული შეფოჭილი და გააკეთე ანგარიში რამდენი გამოდის, დიდი ფული იყო ძალიან. 200 მანათი იყო თვის ჯამაგირი გლეხი ოჯახის. და მილიონებზე რო ლაპარაკობენ, აქ არა მთელი იტალია, რაც შემოვიდა მთელი იტალიაშია ლაპარაკი. ათასობით, ათი-ათასობით ოჯახებიდან. მოვიდა ამ ბავშვმა, ამ პატარა ბავშვმა, ამ ჭაბუკმა 16 წლის ასაკშია, მე 17-ია ჩამდგარი. სულ მთელი ფული დაალაგა სტოლზე. მეც მინდა რო გევერიო ცედაკაში. არ გამამტეოთო. ეს მინდაო? მე მშობლები არ მყავსო, დედა და მამა. ორივე აბრძანდაო. და ჩემი ნამდვილი დედა და მამა დღეს ეს ოჯახი არისო. ეს მინდა ამათ გამარჯვებისთვის, ვინც მზდიან და ჩემ მშობლებისთვის ყანდილად დაინთოს მაღლა გამჩენის წინაშე კელაპტარა ცანთლად მათ ნეშამას გაუშუქოს იმ ყოლასაო და ტირისე ბავშვი. 7 წლიდან უბოლება წაწყდა. დაინახა რაბი, დიდი რაბი იყო. ჩამოსულმა სტუმარმა ვერ აიტანა. ვინც იყვნენ იქ კიდე რაბები ადგილობრივი, ყველას ეუბნება. მე ამ ბავშვის სრემლებსაო ვერ შევირჩენ. თორა ბრძანებსო არ შეიძლება უბნიდან მისაღებო. არა? დაჯინდა ამ ბავშვმა. არა მიიქნეს ეს ფული ჩემთვისო. მე თუ ამ ფულ ხელი მოვკიდეო. შემწირე და შემწირე, დამთავრებული არის. ეს იერუშალაიმ მოხმარდებაო. ჩემ მშობლების ნეშამას გაუშუქებსო. იმ ყოლას და ჩემ მშობლებს ამღზდელებს გაუკაფავს ბედნიერ ცხოვრებასაო. ჩემი გატანილი კაპეიკები იგივე ამათ ფულიდანაა ყველაფერი. თორა სიდან მაქვს მე ფული. ვერაფერმა ე ბავშვი ვერ დახია უკან. ადგა რაბიმ. სრემლები მოდის! და დიდი რაბი ბრძანდებოდა. კადოში. ხასთი ხელები გაშალა და დაადღვა თავზე ბავშვს და ასე უღებო. მამუალ წლისთვის რო ჩამოვალცო. მენახე მდიდარეო არანაკლები რაც რომ არის შენი ამღზდელი მშობელი დღევანდელი. დალოცეთ ყველამაო! ყველამ დაადო ხელი. იბარეხეხა ადონაი ვიშმრეხა. ვეითელეხა ელოჰიმ იტალაშამაიმ ამალაჰაგო ელოჰიმ. ლოცამენა ბავშვს და ლოცამენ. ჩაიარა ყველაფერმა. სამი დღე გავიდა. ზუსტად. მეტი არა. სამი დღე. იცხაკი გაუშვა მდიდარელი. შვილო წადიო რაღაცა მიყიდეო ბაზარშიო. თევზი მოიტანეო, სტუმრები მობდიან უცბად. და არ არის საკმარისადაო და ჩქარაო მეგვეხმარება. წავიდა ჩქარა ბავშვმა, გაიქცა. გზაში როცა არის გზაში, დალალი ესმის. ხმა დაძახილი. ქაროზი ივრითულად. დალალობენ, იძახიან. იყიდება ბოჭკები. ზღვიდან მოტანილი. ასე იყო კანონი. ზოგჯერ ხდებოდა რაც ხდებოდა, ზღვაში, ნუ, გამჩემა ყველა მშვიდობით ატაროს და ზოგჯერ ბანდიტები ეცემოდა პარახოტებს მომგზავრე ხალხს და თუ რამე იყო ქონება ამას გაიტაცებდნენ, მერე შემოაქონდათ ექონება სახელმწიფო ამას იხსნიდა ამ ქონებას და მერე გავიდოდა ბაზარზე და იყიდებოდა კაცმარისო და რა იყო შიგნით. ბოჭკებია 300 ბოჭკა. და ვინც მყიდველი ვინც რომ არის ეხლა ბოჭკები გავს ღვინის ბოჭკას. ბოდიში. მიაგავს. დატვირთული არის ვაგონები. ქვეყანა 300 ბოჭკა. კანონი იყო ასეთი. დადგებოდა ვაჭარი ვინც იყო. თუ დაადებდა ხელი ამ საქონელი იცოდა იმათმა გამყიდველებმა რომ აუცია. იწევდა ფასი. დაიძახა რომ 500. ამან ხელი თუ დაადვა 600. იმან დამუღადა 700, ეს თუ ხელი კიდე ამას დადებულია 800 ავიდა. და ასე აიწევა და აიწევა. ლაპარაკია დიდ ფულებზე. ამ ბავშვმა ამდენი არ იცის. გზაში რო წავიდა, რომ მოვიდა, მოისმინა ხმა დადგა გვერდზე და დაადვა ხელი ბოჭკას ასე და უყურებს ამ ამბავს. ყველა მისის ვინ არის. ამ განთქმულ მდიდრის შვილი ოჯახში იზრდება. ვიღაცა ვაჭრობს, დაინახე ამას ხელი უდევს ამ ბოჭკებზე, აუწიე, აუწიე, აუწიე. დაიძახა იმან 1.500.000. ამას ხელი რო უდევს 1.600.000. გაიყიდა 1.800.000 ბოლოს. შო? დამთავრდა გაყიდვა. 1 2 3 ამ მდიდრის ოჯახში დამთავრდა. ამან არაფერი არ არის მოდის ოჯახში თევზები მოაქვს ყველაფერი. გაიხედა მდიდარემ ბიჭმა კოშკიდან ვაგონები მოდის. რა არის ვაგონები კითხულობს? შენმა შვილმა იყიდაო ბოჭკები იყიდაო. გაიყიდაო ბაზარზეო. და გამოცხადებაშიო ხელი დაადაო და იყიდაო. შვილო, რა იყიდეო ერთი იციო? ეს არაფერი მიყიდია მეო. სად იყავიო შეკითხა, ახლა ამან იცოდა ამის ხასიათი. ისი სრული ბავშვი არის, არ ესმის ამ ცხოვრების ბევრი. არ არის იმდენად განითავრებული არ ცხოვრებაში და მაგრამ დავტეკიო ცოტაო და ასე ხელები და დემეღალაო ამ თევზების თრევიტაო და ხელი დავდები. გაიგო ხელა და მდიდარმა შეიყო ლაპარაკი და გახსნიდა იმ რაბების დალოცვა. სამი დღის წინ რო წავიდა რა. არა პრობლემა შვილო, შენ გაქვს ნაყიდიო, რაც არის შენი არის იცოდე. 1.800.000-ო ევიხდი მაგას. გადაიღადა. სიტყვა არა მოუღია. ახლა ქონება შემოიტანენ პადულებში, დატვირთენ მთელი პადულები ყველაფერი. ეუბნება იცხაკი მამას, მოდი ერთი ვნახოთ რა ვიყიდე მაინცაო. ეს მაინტერესებს შვილო, მოდი შევიდეთო და კაცი რო არ არის, იმიტომ ეს რა იცი გამჭერმა ის რა არის. გაიხსნა პირველი ბოჭკა, გატენილი არის ზამებით. გაიხსნა მეორე ბოჭკა, ოქროები გამოიყარა ყველა მხარედან. მესამე ბოჭკა, ყველა ბოჭკები თურმე დატვირთული ყოფილა ქონებით. რა მოხდა? ისპანეთის მეფემ ავიჯარი გაგზავნა თურმე და ჯამაგირები თუ რაღაცა და დაღუპულად რაღაცა და მაგაში მომხდარა ამბავი და ეს ყველაფერი ჩამოვიდა იტალიაში. გაიყიდა გატანილია ბაზარზე, იყიდა პატივცემულმა ოპოლმა, რომელიც იზრდება მდიდრის ოჯახში და ამნაირად. უცბად გაამდიდრა აკადოშ ბარო ხომ ეს ბიჭი აიღო ამან ბალაბაიტმა მამამ ამგზნელმა. ორი მუჭით ასე აჩაყო ხელი, ამოიღო, კიდე ამოიღო, კიდე ამოიღო, კიდე ამოიღო და ეუბნება ისააკს. შენი ვალი გასწორებული გაქვს ჩემთან. 1,800,000. ამ მუჭებით ამოღებული ასე ქვეყანა. დანარჩენიო შემოგხმარდება შვილო, არამედ ჩემთვინაო. შევნახა მთელი ქონება. დაუკვირდი კარგად. გავიდა წელიწადი და ჩამოდიან კიდე რაბები ისრაელიდან. კი რაბიც იყო, რომელმაც დალოცა. ახლა ისხაკი ისე გამჩემა მოამა ყველა მოამაღლოს საკადოშ ბარუხ. ამ მდიდარები თავის დვარეცი უყიდა. დააღენა კაცო, გზაზე ბედნიერად. დაუღენა მოსამსახურეები, სასწავლო ცხოვრება, ბიზნესი, აღება, მიცემა, ყველაფერი. ჩააღენა ყველაფერში. ჩაცმა დახურვა თუ აქამდე იყო ჩაცმული როგორც ოჯახის შვილი, ეხლა არის უკვე მეფეს თავით ჩაცმული, გამდიდრებული, გადაჭარბებულად უკვე. დაბარცხნა, ჩაცმა, ჩამოვიდნენ არაბები. მდიდარე დამჯარია. ანგარიშს აკეთებენ, ამდენი შემოვიდა მთელ იტალიაში, დაადგინეს ანგარიში. დაამთავრა ანგარიში. რაბები ესალმებიან მშვიდობით დავგილოცნია ოჯახი, ყველაფერი ლოცამენ და უნდა წავიდნენ. არა. კიდე ერთი მდიდარე კაცი არის ჩვენ ქალაქში. და უნდა გაგაცნო. ჩემზე მეტი მდიდარე არის. ეზე მეტი მდიდარეო? ვინ არისო ნაირი? შემოვაგერავ ხელა და ბრძანება გაცა დაუძახენ იცხაკ. შემოდის იცხაკი. შემოვიდა თუ არა ხელად იცნო რაბი. ეუბნება ბალაბა ერთი რაბის. ისე დაუყენოს ყველას კურთხება გამჩენმა როგორც ამას დაუყენო შენი კურთხება. სამი დღე გავიდა რაც ახვიდა და მოუყვა მთელი ამბავი. გამდიდრა გამჩენმა. ეკითხება იცხაკი ამას რაბის. რამდენი შემოვიდა იტალიაშიო ჩემ ამ ღზელთან ერთადაო. 2 მილიონი ნახევარიო. ჩემთან 10 ზომად არის მეტიო. იცხაკმა იერუშალაიმის რაბებისთვის, თალმუდ-თორებისთვის, ობლებისთვის, გაჭირებულებისთვის, ხელვიწრო ხალხისთვის, ყველასთვის 10 ზომად იდება მეტიო. ბრძანება გაცა მოიტანეს ეს თამხა, დაულაგენ ყველაფერი. ეუბნება რაბი, შვილო, რითი შემიძლია დაგლოცო? რაბიო, ყოლამაზე არ მაკლიაო. დამამადლიანოსო გამჩემა დამლოცეო, გამიხსან შკუაო, რო თორაც ვისწავლო. თორის სიტყვები ჩამიჯდესო. განათლება მამცეს გამჩემა რო გავარჩიო კარგ და ბოროტ შორისო. ვინ არის კეთილი და ვინ არის ბოროტიო? ადამიანები როგორა განწყობილიო, ამის უნარი მამცეს გამჩემა წამოვიკითხო ხალხზეო. რაბიმ დაადო ხელი. როგორც მოგვცა გამჩენმაო ჯიბის სიმდიდრეო, ხლა გულის სიმდიდრეზე გლოცავ შვილო. გამჩენმა ჭკუის სიმდიდრეც მოგვცესო. დალოცა სამივეზე. ჯანმრთელობაზე, სწავლაზე, ჯიბის ქონებაზე. მე მიყვარს ვთქვათ ივრეტორებში. ეს არის მელეხი, მელეხი. ასე მიყვარს მე. ეს ჩემი გამოტანილია თალმუდიდან, იერუშალმიდან ეს სიტყვები. ერთხელ მოხდა ესე, ერთი დიდი რაბი, რაბი იოხანანი, დამჯარია თორას ასწავლის და მაგასთან ჩოვა იყო ასეთ ჩოვა. იკითხებოდნენ შეკითხვას, 12 პასუხი იძლევოდა თვითონ შეკითხვაზე. მაგარი კაცი იყო, რაბი იოხანანი. დაულაგებდნენ 24 შეკითხვას. 24 შეკითხვაზე თითო შეკითხვაზე 12 პასუხი გამრა რამდენი გამოდის. ერთიბრეთ 207 საათიან დარასს ატარებდა, ყველას ეხებოდა, ყველა პასუხი ჰქონდა მიღებული ყველაფერზე. ამხელა მოხარშა ჭირდება. ამხელა ტაყად იჭირდება შეკმაზა, შეკმაზა. კაცი რო ამ შეკითხვას, ესე შეკითხვას სხვანაირ ყველა და შენ დარაშ ლაპარაკო საერთო და ყველას რომ აკმაყოფილებ შენი პასუხებით. ერთ დღეს შემოდის რაბი დარაშობს, დაიწყო ლაპარაკი, მაგრამ არ გამოუდის. ხდება ცხოვრება ადამიანია, რაღაც რა წუხებს ადამიანი რა იცი? ადამიანი ბასარმადანია. საკმარისია რაღაცა ფრჩხილით ტკივა ადამიან და ან კბილი აუტყდა ლო ალეხე. და უკვე უხასიათოდ არის ხდება ხო ცხოვრება. ადამიანი ვარ სხვა. ეკითხება თალმიდი. რაბიო, რა არისო დღესო რაღაცა წყობაში არა ხარო. შვილო იცი რას გეტყვიო? თალმუდი იერუშალმში წერს. ადამიანის გულიო ზემოთ არისო. გულის დაბლა ჯიბე მოდისო. ჯიბე როცა ცარიელია, გული მხიარული აღარა. გული როცა მხიარული აღარა, აზრი ჭკუით ვეღარ აზრობსო. თაყათიც გადახურული არის. ტვინი დამოკიდებულია გულზე. გული ჯიბეზე. და მე ვთქვი ესე უკვე, ჩემი დამატებულია, რო აიღო ეს სამი გამოდის მელეხ, მოახ, ტვინი, ლამედი ლევ, ქაფი ქის. მელეხ, მოახ, ლევ, ქის. ტვინი, გული, ჯიბე. დაწყობილია გამჩენი. დალაგებული ეს როდის არის იცი? ეს როცა ჯანმრთელია. ეს როდის არის ჯანმრთელი და მხიარული? ჯიბე როცა მხიარული არის. არავის დააკროს გამჩენი ჯიბეში. შვილო, როცა მსირავი დაეუბნება, ჯიბე გაგიმსოს გამჩენმაო. გული გექნა ჯანმრთელი და მხიარულიო. ტვინისთი ბრძნით დაკვირთულიო. დააკუთხა. ისე გაჭრა ამრავის კურთხევა, კაცმა რო არ იცოდა თორის წაკითხვა წესიერად. მეორე წელიწადში უკვე თორის წაკითხვაც იცის. გემარა, მიშნა, მიკრა. გავიდა რამოდენი წელი და უკვე რაბის თოარიც მიიღო ტიტული, გახდა დიდი რაბი იცხაკ გვიტე. სამი ვებერთელა თორა აქვს დახიმურებული, ამას ქვია სდე იცხაკი. იცხაკის დათოხნილი მინდორი, რო ვთქვათ, ქართულად. სდე იცხაკ. ველები იცხაკის. ეს არის რაბი იცხაკ გვიტე. ობოლიდან ცედაკას არ აიღებენ. მაგრამ იმ შემთხვევაში თუ ის გიჯინდება, როგორც აქ მოხდა, ან მოშე რაბენუს რო ეუბნება გამჩენი დიდი სიმდიდრე თუ არის ჩამოწოლილი და ყველას გააჩნია, აი ბრილიანტები მოდის ოქრო, ჩამოდის მაღლიდან მანასთან ერთად. გამოტანილი ეგვიპტედან ქვეყანა ქონება და ზღვა მომოყარა კიდე მეტი. 13 გამდიდრებულები ხარ. არ დაინანო, კეხუ, ყველა და მიდანა მეტ ქოლ იშ ყველადან, კაციდანაც, მდიდარედანაც იაწექით ყველას. მოიტანეთ ყველა დანაო. აიღეთ ჩემი თერობა. იმიტომ ეს ჩემი თერობა ჩაითვლებაო. მიხელა არის პარაშათ ერუმა. ერუმა მოშე რაბენუ, ალავ შალომ. მე არ მინდა ახლა ბევრი ამაზე იმდენი მაქვს. რა ვიშო ეხლა რა ვილაპარაკეთ აქ? ორი-სამი ეპიზოდი ავხსენე. მე რო აქ გაგიხსნათ. რა არის აქ? რამდენი დასახელება მოდის? 13 დასახელება. არიან ამბობენ 15. 15 წერია, მაგრამ 13-ად ვთვლით, იმიტომ ორი დასახელება განაწილებულია, გაიგე? ასე რომ 13 გამოდის. აქ არის მთელი სეკრეტი ბარუხ შეამარის. აქ არის მთელი სეკრეტი იშტაბახის. ბარუხ შეამარით ვიწყებთ. რამდენჯერ წერია სიტყვა ბარუხი ბარუხ შეამარში? 13ჯერ. რამდენი ქება დიდებაა გამჩენის იშტაბახში? სანამ გადავედით შემაყ ისრაელისკენ დილის ლოცვით. 13 გამოდის მთლიანად 26. ამიტომ არის იშტაბახის ქებადიდებები ბენეშიმა ახაც. კაცმა ერთი სუნთქვით უნდა მოყვე. როგორც ჩვენ ყასერეთ ბენი ამან, ჩვენ კითხულობთ ხო? ერთი სუნთქვით ვკითხულობთ ყველას, ათივე შვილებ, ამანის შვილებ. ყველას კი არ არის მაგე. რომ ერთად ამოვიდათ ნეშამა. და ეს იგულისხმა თორემ და დაგვიწესენ რომ დაიმახსოვრეთ ნესი სასწაული მტრები როგორ დაგიმარცხეთ. იშტაბახში გამჩენის ქებადიდება. ვერ დავასწრებ ერთ მეორეს. სხვადასხვა სუნთქვით, იმიტომ ყველა გამჩენის ქებას თავის ადგილი გააჩნია. აიღეთ მათდან ვეზოთათ ერუმა, აშერ ტიკეხუ მეითამ ზაავ ვახესე უნხოშეთ. არის ოქრო, არის ვერცხლი და სპილენძიო. ვერ მოდის დასახელება კიდე სხვების. ხელე და გამან, რაღა ჩანი შეშ ისი, არა შენი მთელი პარაშა. აქ გარემიზებული არის ცედაკის გამცემები. ზააბ ზეანოთენ ბარი. ვინ არისო ზააბიო და ჯანმრთელად რო არისო, კარგად რო არისო, არაფერი უჭირსო. ეხი გამართული ცხოვრება ბედნიერი. ილხენს ბედნიერად ცხოვრობს, არავი წყდება გამჩენ. ეს არის ზააბი, ოქრო. ოქრო, ოქროთ მოტანილი, გულით მოტანილი, ზე ანოთენ ბარი ჯანმრთელი კაცია. ვინ არისო ქესეფიო და ქესეფია ქეშეროე საკანა ფოტეახ. გაჭირებას რო უყურებსო მაშინ ხსნისო ხელიცაო. გაჭირებამდე ისე ეს ხელებით ფარბინან. არ მინდა რომ ვთქვა. ასე არის. საგური. მაგრამ რო ნახულობს გაჭირებას, ეს შინია კანკალოს, არ მემეკაროსო ფარბინა. უკვე ფოტეახ ედიადი ხა. რა არის ნეხოშეთი? მიდვათ ხოლე შეომერთნუ. ის ეს მიდის ამ ყოლმიდან უკვე. არც აქეთ არის, არც იქ, არც ცოცხლ, არც უგრებში. სანამ წავალ ამ ქვეყნიდან იმ ყოლა მაინც რაღაცა შემხვდესო და გაიტანეთო ჩემ სახეზე ცედაკაო. სანამ ცოცხალი იყავი და ბედნიერად იყავი ფეხზე შედალოცვილო, მაშინ გემეგეყენებინა შენი მადლები, გეგეკეთებინა ჯანმრთელობის პერიოდში. რომ მიდიხარ ამ ქვეყნიდან, მაშინ გაგონდება. ამას ქვია ნეხოშეთი უკვე. ყველაზე დაბალი დონე. გაჭირებას უყურებს, მამა უკვდავი არის, მაგრამ მათ ცედაკა. მაგ ცედაკა. იმიტომ გატანილია. კაცი კვდებოდა ერთი ბოროტი კაცი. კვდებოდა მიდიოდა სეფერხასნიში მაქვს წაკითხული, რაბიდო წერავს. ხო და კარებზე დაარაკუნეს, კარებზე. ცედაკა. აი, ხალხი ხელად მიადგენ ქალიშვილები, ვაჟიშვილები. ჩუმად! კაციო, გაჭირება შენი კვდება კაციო, მამა გვდა გვყავსო, გადი ჩქარა კიდევ. აჭამეთო სული ბიძურობა უკვდები. ჩქარა მაჭამეთ რაღაც. მამა უკვდავმა შემოიხედა და ვინ არის მაქანა კითხულობს. ძლო ლაპარაკობს, საწყარი ძლა მოისურგა ორი-სამი სიტყვა. ვინ არის მაქანა? ხო და? პასუხობენ ვიღაცა, გრეკი არის გაჭირებული, ცედაკას ყვებილობს. მე რო კვერცხი მამიხარჩეთო ამან, თუ რა ამას მოთახლული კვერცხი ყვალებია, მოთახლული კვერცხი. ხო და ცოლ უთქვია, შენეო, სანამ წახვალ რა გინდაო? არ წავიდი ამ ქვეყნიდანო, სანამ არ ვჭამ კაი რაღაცასა და მამითოხლეთო ჩემი კვერცხიო, რაც მიყვარსო და გაუკეთებიათ, ოთხი კვერცხი გაუკეთებიათ. მეო მაინც მოვკვდებიო, არ გამამადგებაო და მაგ საწყარს შეიძლება გამოადგესო, ჩემი ოთხი კვერცხი მაგას აჭამეთ. გაუტანეს ამას, ამის დავალებით და აჭამენ. შენ მამზემ ამ კვერცხებმა მოარჩინა ეგ კაცი. ისი მამა იყო. ხუთ წუთში რო არ ეჭამა. რამე რო არ ჩედვა, პირში მოკვდებოდა, რო ალეყე, ფეხ გამჭიმამდა. აირია მთელი შამაიმი. რაბი იუდა ხასიდის სიტყვები ეწოდა. რაბი იუდა ხასიდი სეფერ ხასიდიმში. აირია ცაში არეულობა. კაცმაო, მამა უკვდავმაო, კაცი გადაარჩინაო. გამოვიდა გამშეს გადაწყვეტილება. მაგის გაცემულმა კვერცხებმაო, კაცი მოიყვანა და მოასულიერაო? მოასულიერეთ მაგიცაო. 22 წელიწად დავუმატეთ სიცოცხლე კიდევ. და ემატა სიცოცხლე. მკვდარი კაცი, მიცვალებული, შელოცვილი, უკვე ნაფშოტზე მისული. აშამნუ ბაგადნუ ხუთი ხახა მიყავდა თავზე, ნაფშოტი, ხო იცი რა ნაფშოტი? ნაფშოტი არის ლეფეში რო გამოდის და უკვე აშამნუ ბაგადნუ რო ალეღე მონანებას რო აკეთებენ, შემაყის და რო აძახებენ ყურებში თვალები დახუჭული აქვს უკვე საწყარ. ხვდება? ამ კაცმა უცბად წამოჯდა ბიჭო აქანა. შენო ცოცხალი იო გემეგეცხადე რომ აღლიდანო არ ვკვდები შენ. იქაც რო გადავარჩი. რაბოთაი ცედაკა იქ რა არის? ამას არის გემარა წერა, ცუკაში არის. ასე ცუკაში არის ასეთ სიტყვები. ამარ რაბი ელყაზარ, რაბი ელყაზარის სიტყვებია. ენ ცედაკა მიშტალემეთ ელალეფი ხესეჩება. ცედაკას უხდიან ადამიანსაო ცედაკის კირასაო, იმ წყალობის მიხედვითაო, რაც იმ ცედაკიდან გამოვიდაო. შემა გაცემულმა კაცი მოიყვანა? კაცი გაცოცხლა გაგაცოცხლა. ვიღაცას სული ჩაუდგა იმ წუთში, გაჭირების პერიოდში სულ ჩაგიდგა მე. ვიღაცას მოუფონდა იმ შენით, რაღაცათი ოჯახში მშვიდობა ჩამოუვარდა იმ შენ გაცემულ ცედაკით. გაჭირების დროს, როცა დაგჭირდება მშვიდობა ჩამოუვარდა. ვიღაცამ მტერი დაამარცხა უბედური ბოროტი იმ შენ გაცემულით. შენც დაგიმარცხდება მტერი. რაცაც გასცემ შენია, რაც არა დაკარგულია. რასაც გაცემ ცოტა შენია, რას ნიშნავს ეს? რასაც გაცემ, ის მოგივა შენც. ის არის შენი, შენი წირის ყოფილა. გაეცი ერთი, მოგივა ერთი. გაეცი ბარაქიანად, დაგიბრუნდება ბარაქიანად. გაცოცხლე მკვდარი, გაგაცოცხლება შენც. შენზე. იმიტომ ყველა ცედაკა გატანილი შეწირულობა დახმარება ყველაზე, ყველა ადამიანის შვილზე, ვინც არ უნდა იყოს, ლუბო ისე, ჩახვალს რაღაცა გაჭირებული დგა, მიეცი დაეხმარე.. ხელი გაგიშალა, ფურუმი მოდის აქ. ხელგაშლის ვიღაცა უგადგებიან, კარებზე გვირაკუნებენ, ცედაკა, არავის თუ არ მეუნებთ. ყველას ვაძლევ, ამ ჩემი შეძლებით. მა, კარმა, რაც არის, ბარუხ ჰაშემ, იყო დრო მეტი გქონდა, მეტ ვაძლევ. რაც არის იმის მიხედვით. არ გაიჭივრო. ნუ ჩაიგდებ თავს გაჭირვებაში მხოლოდ, ნუ იქნები კაცანი. ხელდამწვარი. ზოგიერთი დათუთქული. ზოგამ ჩემმა საშუალება მისცა გაცემის, მაგრამ გული გადაუყურა. ზოგ გამჩენმა გული გაუსტნა, მაგრამ ჯიბი დაუკეტა. ზოგ ორივე გასწილი აქვს. ზოგ ორივე დაკეტილი აქვს. აი, ჭკუის სასწავლებელია ცხოვრებაში, ადამიანო ალთი ეკამცანი. გავილარჯი, ღირსეული ადამიანი, გადახედე ცხოვრებას, რომ შენც ხარ და სხვაც არ. რა იცი, სად რა გამოგადგება. და აი რა ვიცხა გვიტეს ამბაბა, რა გვასწავლა ყველას. ბევრ რამეს მოვყვებოდი კიდე, მაგრამ ყველას დაგლოცავთ ერთად. ყველა გახდით მელეხები. მოახ ლევ ქის ჯიბეს ამსე. გული ჯანმრთელობით მხიარული, აზრი ჭკუით დატვირთული. გამჩენი სამსახურისკენ, ადამიანობისკენ და ვეძებოთ ყოველთვის სიკეთე დავტესოთ, გავაკეთოთ და თემადე ვეკი მაშ მელოკეხე ხაიმ ქულეხემ აიო.